ეს ის part 3. Get ready with me makeup edition. 3. ეხლა ჩვენ გვჭირდება რა რო არ ვიცი რა გვჭირდება. მეთიდი რაღაც ყოველი შემთხვევაში გამაგვრჩენია. ლაინერი. გავიკეთე. მონგრეული რატოა ხალხო? მონგრეული რატოა? შავასწორებ ახლა. ხნო, მონგრეული არ ყოფილა ვიდეოში ჩანს. არ არის მონგრეული. არა მონგრეული. ვიდეოში ჩანს. სწორია. ახლა გვჭირდება რომ პამადი გავიკეთოთ. და აი საწაღავი ვიდეო. უი აქ. უმალდად ვიყენებ ამას. და წითელი მაგრამ 25 ძალიან წითლად არ გავიკეთო. ეხლა წაფის მეტად აგიბრუნებთ. ამას ვიკეთებ კონტურად და მერე მან ჭვრიალა ტუჩის ის მაქვს რა ბლესკი თუ რაც არის. ხო მაგას ვისმენ და ძალიან ლამაზი გამოდის. ხალხო, ჩხუბობდნენ და უცებ დავასტოპე, ანუ ძალიან ცუდ სიტყვებს წახდით. ედო ჩხუბობენ, ედო ჩხუბობენ. ჰალო ჰალო. ეხლა გავკეთოთ კონტური, რას ველოდები? თან ისედაც წასასვლელი ვარ. მგონი მაგვიანდება. არ ვიცი. ბებია ჩემმა უნდა მომაკითხოს და წავიდეთ. გავიკეთე და ეხლა ცოტა გადავედი მგონი. შევასწორებ რა მაგალითად. ანუ მეც დამალავ.